ძე ქართლის ადმირი კაცი და მორწმუნე ქრისტიანი, გულიანი ცრემლიანი, უცხო გმირი თანმტირელი, კლდის აჩრდილი მეოჯახე, ქრისტე ღმერთის მიმდევარი, სულ გამთბარი კარგი კაცი და კეთილი მეფის მსგავსი. მე ვარ ვაჩე ღვინიაშვილი, 10 წლის თბილისიდან. ჩემი წილის ამბავი მოუყვე? რა ხდება? თავისუფალ დროს მე ძალიან მიყვარს წიგნების წერა. მე ვარ ეს წიგნი თვითონ. ჩემი წიგნია ეს და ეს ძალიან მამშვიდებს, რომ მეც რაღაცა ვარ ამ თანაც. ეს საჭიროა ხოლმე? ხო. ეს არის ჩემი ნახატები, ჩემი მოფიქრებული გმირებია და აზნაური ებრძვის, ანუ უნდა მოიტაცოს ეს თავადი. აზნაური იგებს, ოღონდ სულიერად. ამის მამა შემდეგ ამას კლავს. მიყვარს მოკლედ ძერწვა და ნუ ჰობია, არ გამოვალე ხა არასდროს მე ეს ძერწვის ხატვარი, მაგრამ მაინც ჰობად დამრჩება ყოველთვის. მოკლედ მე რო წერ ჩემ წიგნებს, აი იმ წიგნების გმირების გამოძერწვა მიყვარს, პირბადაც რო გაუგეთო. ტაშია უნდა? კი, უნდა. დავასრულე. თავისუფალ დროს ვიყურებ ფილმებს. საყვარელი ფილმი რა იყოს ჩემი საყვარელი ფილმი? ნათიმოვა. You're unlucky. მომწონს თვითონ მსახიობებიც და საუნდტრეკი. ტარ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 ა ესეთი საუნდტრეკი. You're my older brother and I love you. სიმღერის გარდა ძალიან მიყვარს ფეხბურთი და მინდა რომ მომღერალი და ფეხბურთელი გამოვიდე. ჩემი საყვარელი ფეხბურთელი არის ქრისტიანო რონალდო. ხოჩა? სადგე ჩფერება? თამაშზე. ვაჩე გამომხედე ერთისან. გაიღიმე. საერთოდ არ წარმომედგინა თუ რანინაში მივიღებდი მონაწილეობას. აი ხა აი თუ ვიდგებოდი, ნუ რა თქმა უნდა მოგება ძალიან მინდა, რომ ევროვიზიაზე გავი და შემდეგი ევროვიზიის მოგება ძალიან მინდა, მაგრამ დარწმუნებული ვარ რაც ნახე ხა, მაგრად ერთობიან ბავშვები და მეც მინდა ილეი გავერთო რა.